დღეს მეგობრებო ვაპირებ ყველა ბრაულერი, თითო ბრაულერი ავიყვანო ხუთ რანკებზე ზევიდაზევდით. აი ესა მეგობრებო, ჩემი ბრაულერები, რომელიც არის 15 დაბლა და უნდა ავიყვანო ახლა ეს 20 რანკზე. დრაკოზე მანკნე რაღაც ორი რანკი და ბარემ ავიყვან ახლა მე ამას 20 რანკზე, მაგრამ ზოგისთვის რთულია ასაყვანი ბრაულერი, ზოგი კი მარტივი და ამას თქვენ ვიდეოს მსვლელობისას გაიგებთ, რომელ ბრაულერზე უფრო მერხევა, მაგრამ მე გეტყვით, ყველაზე მეტად ამერხევა კაკრას კორდელიუსზე და დრაკოზე ცოტა ნიჩევ, გეილი, ნუ პერფექტი მოჩაჭი, იმიტომ რომ გეილს მაინც გამოვიყენებ ბრაულ ბოლში. ხო. და აქაც მე ვიბრიდები კაკრას, იმენ ეგრევე გამიგეთ, იმიტომ რომ დრაკონზე გამოსათვლელი გაქვს. თუ როგორ უნდა მიუდგე, რა მანძილი გჭირდება რომ მაგარი დიმეიჯი მიაყენო. ახლოსაც კი მიაყენე, მაგრამ ყველაზე მაგარი მანძილი უფრო დიდ დიმეიჯს აყენებს და გამოსათვლელია რა დასამუღამებელია დრაკოზე, მაგრამ ამას ვნახოთ მეგობრებო, იმიტომ რომ ჩემი მიზანი არის ეგრე ყველა ბრაულერი ხუთ-ხუთად რო ავიყვანო 1000 თასანზე რა. იმენა ვაფშე ყველა. თითქმის ნახევარ უმრავლესობა ბრაულერი ეხლა მყავს მეგობრებო 20 რანკზე. 20, 25, 30 ეგრე რა ნელ-ნელა და ვამატებ რა. დავიწყებ ეგრე და ყველას ავიყვან. ყველას ავიყვან 1000 თასზე. და შუაზე გადასახევიე კაკრას და თავისთავად უკვე დამარცხეთ. ხოლო ვინც ახლა ბრძანდებით მეგობრებო, არხი გამოიწოროთ, თხოვნა იქნება ავიდეთ მეგობრებო 500 გამომწერზე. მე უკვე გამაშესეს მე გაჭირებული და დრაკონად გადავიქცევი კი არა გამიგდეს, ხო? არხი გამოიწვეთ მეგობრებო, ვიდეო დალაიქოთ და დატოვეთ კომენტარი. იმენა კაკრას არის აქეთ ერთი ამბავი. ნახე ბიჭო, ნახე, ნახე რას ჩალიჩო. პოკო ატრაკებს ეხლა აქ ატარაკებს პოკო. პოკო ატრაკებს, მაგრამ სამწუხაროდ გეილი გამიძუყნის. მაგრამ ღირსეულად იბრძოლა გეილი, რაც დასაფასებელია. კარგი. გადმოვედი სოლო შოუდაუნში, მაგრამ იმენა ეხლა ვარ 2-1-ზე. კოლეტმა დამეხმარა, რაც უღრმეს მადლობას გადავხდი, მაგრამ ეხლა მის გამძუყნავენ, ეგ ვიცი უკვე. კოლეტი შუაზე იხევა, ის მოვიშორე. აუ, არა დამერხა. აუ, დრაკონა გადაქცევა, გადამაქცია ეს კარგად უკვე. და 20 რანკი დავდე კაკრას მეგობრებო, აქ მე უკვე 20 რანკი შევასრულე ამ ბრაულერზე. და მე ეხლა გადავალ, მაგრამ რაზე გადავალ, კაცო, არ ვიცი რა ბრაულერი უწევ შემდეგი. აუ, კორდელიუსი არ უწევდეს რა, გეხვეწებიო, კორდელიუსი არა. შემდეგი უწევს გეილი, ესეც ასე მეგობრებო, ამაზე უნდა ავიდეთ ჩვენ ეხლა. 20 რანკზე უნდა ავიყვანოთ ჩვენი მოხუცებული გეილი. ნახოთ თუ რა გამოგვივა ამ ჩვენი გეილის საკაჩოში. ეხლა შევალ სოლო შოუდაუნში. აბა რა ხდება, რა ვითარება ჩვენი გეილით? აგრა შემოვედი და აუ, ამ დერილმა ტვინი წაიღო და გამიგდო უკვე სამწუხაროდ. ნუ გეილი ცოტა ნუ კარგია, კაი ბრაულერია, მაგრამ ეხლა დერილი შემოეკვეტა. არც გაჯეტი ქონდა მოვიშორებდი, მაგრამ გაჯეტი არ ქონდა მე გაჭირებულს. აი ამიტომ სამწუხაროდ დავმარცხდი. აბა რა ხდება? აუ, საინტერესო ბრაულერები გაიჩითა. თითქმის ზოგიც არის გეილის წინააღმდეგ, ნუ იდეაში ყველა გეილის წინააღმდეგ ახლა აქ, მაგრამ ნუ მაინც ვნახოთ ეხლა ბულს სიტყვაზე მოვუგებ. დოუგის მოვუგებ? ნუ თავისუფერის გარეშე კი. იზი ფიზი ლამაზ ქვიზი ბრო. სოლო შოუდაუნს დაგითხრა, მაგრამ ტრიოში კი მოვიგეთ. და 17 რანკზე ავედი. აბა რა. ეხლა იმედი ისე მოვიგებ. მოგება მინდა ბიჭო, მოგება. ოპა. ბაირონი კი არა. რვა ბიტი. მერე არის დერილი და ეს დამავიწყდა მაგის სახელი რა ქვია მშობლის სახლს. დამავიწყდა მე ბაირონი. არა ბაირონი არა. რა ქვია ბიჭო, აუ დამავიწყე ჩემი კაი, სკლეროზი მაქვს. კაი, ნუ კაი დავიკიდე, მაგრამ მე უკვე გამიგდებს ამას მაშინ. აუ გაგვიგდე სამწუხაროდ. გააბარჯაგეს ჩვენი ლუმი. ჩვენი ლუმი სამწუხაროდ გაძოღნეს. ეგ არ მაწყობს და აუ ამ ახლა ტვინი გადაბურღა ჩემი, კაი, ვინა რა ბიდი ეხლა. მა კომპიუტერს დაგილეწავს მა. ხო გითხრა როსო უკვე დაგილეწე. აუ ბიჭო, აუ ნუ გამახსენდა და დამავიწყდა ესე მაგ ბრაულერის სახელი ფუშ შენი. რა დერილი, აუ დერილი კი ჩემი ფეხი, ვერ ვარ ბიძი, ვიბრიდები. აგრა 300 ჩავიყვანე ეს 20 რანგზე ჩემი გაჭირებული, მოხუცებული კაცი. და შემდეგ იუწევს მეგობრებო, ნახე პროსტა ამდენი 20 რანგიანია, პროსტა ნახეთ, პროსტა ნახეთ. შემდეგ იუწევს კორდელიებს, ადიოს მუჩაჩოს მეგობრებო. აუ არტი კიდევ, აუ ეს ესე დამტანჯავს არტი, ჩოკო ჩოკო მატარებლის დამტანჯავს, აუ ჩემი კაი. მე ამ მაგარ შარში გავყავი ჩემი კაი თავი. ავიღეთ ჩვენი კორდელიუსი და ნუ ნახოთ აბა რას გავაკეთებთ ჩვენ ამ კორდელიუსით. მოკლედ ამასობაში დავცხე მოკლედ ცეცხლი, მაგრამ ამასობაში ცეცხლი რო დავცხე ჩამექრეს. სამწუხაროდ, დეზიზაზი გამძუღნეს. ნუ კაი, რას ვიზამთ? წავაგე. წავაგე, ავიღებ სოლო შოუდაუნს. და უშუალოდ ეხლა სოლო შოუდაუნიდან დაგიბრუნდებით. ესე და ასე. მნიშვნელოვანი თემა მიმდინარეობს მეგობრებო, მაგრამ აქვე უკვე გამძუღნეს. იმენ ეგრევე მიგდებენ, იმენ გაჭირებული ვარ. და როდის დავდება ამაზე 20 რანგს ერთი სული, მას სადღაც ეხლა ამ კორდელიუსის სიმართლე რო გითხრათ, თამაშობ ერთი საათი. კი დავდე 20 რანგი, მაგრამ ასე მომიწვია ჩემმა გამომწერმა. ნუ მაინც ვამთავრებდი ეხლა ვიდეოს, მაგრამ ვიდეოს მიწურულს ჩემმა გამომწერმა დამიმატა. და ნახე რა საყვარელი. ვაიმე. მე და ვაფშე მეგობრებო, აი ამ ადამიანს ის ამ ადამიანის აზრი გაითვალისწინეთ, დარღი გამოიწერე და ვიდეო დაალაიქეთ. ამასობაში ერთხელს ვეთამაშები რა. ნახოთ რა იქნება. ერთხელს ვეთამაშები, არ გავტეხავ თავის ავ, ჩემი გამომწერია და ნუ მეგობრებო, თუ გამომიზამე ინვის და დისტრუპი მოგეცით, ესე იგი, ანუ რეჯექტი თუ მოგეცით, არ მცალია, ანუ ვიდეოს ვიღებ, ან რაღაცებს ჩალიჩობ. აგრას და არ გეწყინოთ, ან ცუდად არ მიგიყვანთ. ეხლა ეს ხელი ჩემია ძმა. როგორც ვიცი, ახალი აკაუნტია ჩემ გამომწერს. და მე რა მედარდება ეხლა აქ უნდა ოპა საინტერესო თიმი, ეს უკვე ჩვენია ჩემო ძმებო. ეს რო ავერტით, შოუდაუნია. მოდი, მოდი ლამაზო, სად მიდიხარ? მოდი აგრა ჩემო ლამაზო. მოდი სო ეს მოვკალი. ძალიან კაი. ესე დავიღოთ, სო პერფექტო მიშუჟოზე. გვაქვს 11 პოვერ კუბი. ის და უგია ეხლა ამაზე HP ვატირე. HP რო ექნება და მაგით გადარჩებოდა ეს შობი ეს ახლა. ეს დოუგი. ეს არის დოუგი. აუ, ტიპს 6 პოვერ კუბი ჩემი კაი. აუ ის არ დასპაუნდა და მგონი მოვასწრებთ. კიდევ არა დამთავრებული კი, მაგრამ სად დასპაუნდა? ეხლა ეძებე მაგი, სად დასპაუნდა? აა ვიპოვე ეს ნუბი სად არის? მოდი და შეგაჭირებული, მოდი. მოდი შენ გაჭირებული. სო, ეს ერთი გავანადგურეთ. ეს ერთი დარჩა გასანადგურებელი კაკრას. სო, მოვიგეთ. ისი მოკლედ მეგობრებო, მაგ დავასრულო ამ ვიდეოს. არ გამოწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ და ნახვამდის.